მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ასეთი საჯარო გაშლები, ტარო საჯარო გაშლები. Ინფორმაციები, პროგნოზები, თქვენ ამ პროგნოზებ და ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ამ სიტუაციაში. Დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშოძენ ტარო. Უგუღმა ჩანს ასოები. Sarkiseburat. Ესე იგი, თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო. Ჩვენი საყვარელი ოშოძენ ტარო. Აი ესე გამოიყურება ჩვენი ლამაზუნა დასტა. Დღეს მინდა თქვენთვის მოვამზადე ასეთი თემა. Схема შესაბამისად. Რატომ არის ასეთი ცვალებადი? Საუბარი მაქვს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. Რატომ არის ასეთი ცვალებადი? Хан მოსიყვარულე, хан დესპოტი, დაუნდობელი. Აბა ვნახოთ. Ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. Რატომ არის ასეთი ცვალებადი? Хан მოსიყვარულე, хан მოსიყვარულე, хан დესპოტი. Ოშოძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ამ სქემაზე იქნება განლაგებული შემდეგი შეკითხვები. Ამ შეკითხვებს ეხლავე გეტყვით. Მოდით რამდენ ვარიანტად გავშალო. Ორ ვარიანტად გაგიშლით. Ორ ვარიანტად და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია წამოვა. Ესე იგი, რატომ არის ასეთი ცვალებადი? Хан მოსიყვარულე, хан დესპოტი, დაუნდობელი. Პირველი. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? Მეორე. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Აი ამ ფსიქოემოციურ მდგომარეობაში ჩავეკითხები მე მაგიური ზეგავლენის არსებობა მის თავს და მეორე შეკითხვა მისი კარმული ველი. აი ესე გავაკეთოთ, ესე იგი მაგიური ზეგავლენის არსებობა მის თავს და მისი კარმული ველი. მაინტერესებს აბა რამდენად დატვირთულია მისი ბიოველი კარმულად, ანუ ცოდვებით. ეს ცოდვები შეიძლება იყოს როგორც წასული ადამიანების ახლობლების ცოდვები, აგრეთვე თვითონ რაც დააბევა თავის ცხოვრებაში, რაც მოაგროვა, რაც დაიგროვა. მესამე, რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა? Რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა? მეოთხე, რაში მდგომარეობს მისი ხსნა, მისი ხასიათების გამოსწორება და თუ არსებობს ამისი პერსპექტივა? მეოთხე. რაში მდგომარეობს მისი ხსნა, მისი ხასიათების გამოსწორება და პერსპექტივა? მოდით აგერ ისე დავდოთ პერსპექტივა. მეხუთე, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა იმ პიროვნებასთან, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. Და მეექვსე, ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, რას გირჩევთ? აბა ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ინფორმაციის იზუსტეზე თავს ვერ დავდებ. Amas me geumnebit qvela videoshi ramdenadats es aris sajaro gashla. Es ar aris personalon gashla. Es aris sajaro gashla. Chemi arxi taros arxi gamozerili aqs ai nakhet shekhedet 5000 adamians ukve da gadaajarva kidevat chotati.
5000 ადამიანს და წარმოუდგენელია რომ 5000 ადამიანზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ხო ხვდებით? Ამიტომ თქვენ თვითონ ვინც ვისაც გაწყობთ, ვისაც გაინტერესებთ აი ეს თემა, თუ რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია პირველი ვარიანტის ან მეორე ვარიანტის, აი იმისია. Ხომ გესმით? Შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი მე ჩემთან მიმართებაში საერთოდ არ ახდა. Კი ბატონო, არ ახდა, არ ახდა, არეზონირდა. აი ბუნებრივია. არეზონირდა. Მე რა ვიცი, მე თქვენ არ გიცნობთ, მე თქვენი ხმა არ მესმის. Შესაბამისად ინფორმაციული ისიც კონტაქტიც არ არის თქვენთან, ხო? თქვენ ხართ ბევრნი, მე ვარ ერთი. Მე ვშლი აქ საჯაროდ თქვენთვის. Ამიტომ იმის თქმა მინდა, რომ ნუ დაპროგრამდებით და ფლათ სერიოზულად ნუ მიიღებთ ამ ინფორმაციას. Შეიძლება რაღაცა ინფორმაცია რეზონირდეს, შეიძლება არა. Შეიძლება რაღაც არა. Კარგით. Პირველი. Როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის? Პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ურთიერთობას? Ეს ურთიერთობა არის გამოცდა სამყაროდან, გაკვეთილი, სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომელიც ემსახურება თქვენს სულიერ განვითარებას, თქვენი ბიოველის გასუფთავებას, კარმული ვალებისაგან. Არის საკმაოდ მტკივნეული ურთიერთობა, საკმაოდ ემოციური და ზოგჯერ შეიძლება ფიზიკურიც, შეიძლება ფიზიკურადაც გეხებოდეთ. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს ახლა. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Იცით რა ფეხებზე მკიდი ადამიანია. Იცით როგორი გულგრილი ადამიანია. Აი ძალიან არხეინა. აი როგორ გითხრათ. Ai რომელსაც რომელიც თვალსაც არ წაბსაც არ შეიხრის თქვენს ცრემლებსე ამ დროს როცა თქვენ განიცდით ძალიან ისე მტკივნეულად ამ ურთიერთობას მისთვის ეს ურთიერთობა არის ერთი თავგადასავალი ამ ცხოვრებაში მომენტიდან მომენტამდე ასე ვთქვათ დღევანდელი დღით ცხოვრობს ეს ადამიანი თქვენ არ იქნებით იქნება სხვა ის არ იქნება იქნება კიდევ სხვა და ასე შემდეგ ასე არსებობს ეს ადამიანი. Მისი კარმული ველი. Ჯერ ვთქვათ, მისი მაგიური ზეგავლენის არსებობა მის თავსაბო ნახოთ. Მისი მაგიური ზეგავლენის არა, მაგიური ზეგავლენა არა. Თუ ჩავთვლით ახლა, რომ ვიღაცამ გაუკეთა მაგია და ჯადო, არა, ასეთი რამე გამორიცხულია, მაგრამ ნეგატივი ეს ნეგატიური ენერგიები არის მასში. Მისი სულიერი განვითარების დაბალი დონე ჩანს. Მისი და სხვათა შორის იცით რა არის? Ფარულის სევდა აქვს ამ ადამიანს, თითქოს წარსულიდან მოდის რაღაცა, შეიძლება მის აღზრდაშია რაღაც დაშვებული შეცდომა, შეიძლება დესპოტურად გაზარდეს ცემატყეპაში, ასე ვთქვათ, ეს ძალიან აისახება ბავშვზე. Მისი კარმული ველი. Მისი კარმული ველი. Მისი კარმული ველი. Ძალიან ძლიერი ენერგეტიკა აქვს. Როგორი ენერგეტიკა იცით? Აი საშიშია მასთან, შეიძლება დაგწვათ. Აი თავისი ვთქვათ აგრესი, თავისი ზეგავლენით, ძალიან ძლიერია, თავისი ძლიერია ნეგატიური მიმართულებით. Ძლიერია პოზიტიური მიმართულებით კი არა, ძლიერია ნეგატიური მიმართულებით. Აი ესეთია. Აბა ვნახოთ. Როგორ მიმართავს აი ამ თავის ენერგიებს, როგორ იყენებს? Ეს ადამიანი მშვენივრად კარგად იყენებს თავის ამ ენერგიებს, რომ თავი გაიტანოს ამ ცხოვრებაში მშვენივრად კარგად, ძალმომრეობით. Ადამიანებზე ძალმომრეობით. Აბა სადამდე მიიყვანს ეს ამ პიროვნებას, სანამ გადავსულვარ სხვა შეკითხვაზე, მებადება ეს შეკითხვა. Სადამდე მიიყვანს ამ პიროვნებას? Აი ესეთი ძალმომრეობითი ცხოვრება. Ай чему карго нахет садамде миყვანს თვით დასჯა თვით გვემა ეს ადამიანი
ივლის ივლის და შეიძლება ითქვას რომ სამყაროს უყვარს ეს პიროვნება და არ იმეტებს დასაღობად. Მიადგება განსაცდელს რომელიც მართლაც კარგად ასწავლის ჭკუას და ეს განსაცდელი ისეთი ძლიერი იქნება ეს განსაცდელი რომელიც აი თლიანად მოახდენს აი ამ ენერგეტიკული არხების გასუფთავებას და მე მგონი ხედავთ რომ ცეცხლის ალშია გახვეული, ეს არის კოშკი. Ну, кошкис, кошкше შეფარდება ეს ოშოცენტაროში, აი ეს არკანი, ეს არის მეხი. ოშოცენტაროში არის სახელწოდებით მეხი წერია, ხო? Მეხის ტოლფას რაღაცა стресс მიიღებს ეს ადამიანი და ეს მეხი მოახდენს მის გასუფთავებას ენერგეტიკულ დონეზე. Ძალიან მტკივნეულად. Საერთოდ რომ იცოდეთ, კარმული გასუფთავება არ არის ადვილი. Ეს არის მტკივნეული. Ტკივნეული, ტკივილით, განსაცდელებით, ცრემლებით ხდება კარმული ვალების კარმული ვალებისგან განთავისუფლება. ავადმყოფობით, ავადმყოფობით და განცდებით. Ხო, ეს ადამიანი ივლის, აი ასეთი ძალმომრეობით, აი ასეთი თავის უარყოფითი ხასიათებით და შეეჩეხება აი ასეთ განსაცდელს, რომელიც მოახდენს მისი ბიოველის გასუფთავებას, მაგრამ აი ეს იქნება გვიან. Რაც უფრო ადრე მიხვდება ადამიანი რაღაცას, უფრო უკეთესია მისთვის, მაგრამ ეს ცოტა გვიან ხვდება ამ ყველაფერს. Რაც უფრო ძლიერად არის დაბინძურებული ადამიანის ბიოველი, მით უფრო მტკივნეულია მისი სულის განკურნება, მისი ბიოველის გასუფთავება. Შემდეგ გადავიდეთ სხვაზე. ახლა მესამე, რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა, რამდენად უვნებელია. ღვთის მადლით შეიძლება ჩაითვალოს, რომ ღმერთი თქვენთან არის ჩემოკარგო და თქვენთვისაც ეს ურთიერთობა იქნება ჭკუის სასწავლებელი. მისთვის იქნება კარმული ვალებისგან განთავისუფლება და მისი აი ბიოველის ენერგეტიკული არხების გასუფთავება ცეცხლის ენერგიით. ხოლო თქვენ თქვენთან ამას ყველაფერს მოახდენთ თქვენი გონებით, თქვენი აზროვნებით, თქვენი ჭკუით. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩანხართ როგორც დაზარალებული. დაზარალებული. როგორც დაჩაგრული, ასე ვთქვათ, აი ამ უარყოფითი ენერგიებისგან. Და კიდევ კარგი რომ თქვენ ამას ყველაფერს გააცნობიერებთ. ეს მესამე იყო. მეოთხე. რაში მდგომარეობს მისი ხსნა? მისი ხასიათების გამოსწორება, პერსპექტივა. მისი ხსნა. მისი ხსნა არის სიყვარულში. სიყვარული, ამ ადამიანს აკლია სიყვარული, ამიტომაც ზღარა ძავნიშნე რომ ეს ამ ადამიანს აკლია სიყვარული და ეტყობა ბავშვობაში ძალიან ისე მკაცრად ზრდიდნენ ან ძალიან უყურადღებოდ მიშვებული ყავდათ. აი რაღაცა აკლია ამ ადამიანს და მას ჭირდება სიყვარული. Და რამდენად ჩანს ახლა პერსპექტივა, თქვენ რამდენად გაქვთ ამისი უნარი, აქ არ ჩანს რომ თქვენ ეს შეძლოთ მისი განთავისუფლება. თქვენ ალბათ ვერ შეძლებთ. აი ნახეთ. Თქვენ ვერ შეძლებთ ამის განთავისუფლებას, თუმცა აძლევთ იმ სიყვარულს, რაც თქვენ შეგიძლიათ. თქვენ გიყვართ ეს ადამიანი. გიყვართ. მეხუთე. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აი ჩემოკარგო. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივისთვის აუცილებელია ის ერთი ფაზლი, რომელიც შეავსებდა თქვენს ურთიერთობას აი ამ ბედნიერებით, რაც აკლია თქვენს ურთიერთობას. აი ამ მშვიდობიანობით. ამ ადამიანს აქვს ფსიქოლოგიური პრობლემები, ხან არის ძალიან კარგი, ხან არის დესპოტი და საშიში. მოდით, აბა შევეკითხოთ, აქ რა არის აი ეს ერთი ფაზლი, რა ენერგეტიკის მატარებელია? Რა ენერგეტიკის მატარებელი? აი ეს არის ის ენერგიები, რომელიც მოდის სამყაროდან, რომელიც კვებავს ჩვენ ყოველ ჩვენთაგანს, ეს არის უნივერსალური ენერგიები და ეს არის საჭირო თქვენი ურთიერთობისთვის. მაგრამ იქნება კი, მოდით, დავსვათ ეს შეკითხვა, იქნება კი ეს ენერგიები თქვენს ურთიერთობაში
თქვენ დროს მოხდება აი ეს მისი კარმული გასუფთავება, აბა მოხდება თქვენი ურთიერთობის დროს ეს კარმული გასუფთავება აქ ჩანს. Თქვენ დროს არ მოხდება, ჩემო კარგო, თქვენ განთავისუფლდებით ამ ურთიერთობისაგან და მერე მოხდება მისი კარმული გასუფთავება. Თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ჯერ ამ პიროვნებისაგან და აი აქ ჩანს, ოღონდაც თქვენ მოახერხეთ მისი წარსულში გაგზავნა. Ყველანაირად, ყველანაირად ეცადეთ. Თუნდაც სხვაზე გადაერთვეთ, სხვაზე, მაგრამ ეს გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. Იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ უკეთესი მომავალი, უკეთესი პირადი ცხოვრება. Სულიერი სიმშვიდე. Ეს მეხუთე და დარჩა მეექვსე. Ნახოთ ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. Ოშოძენ ტაროს რჩევა ასეთია: მოუხმეთ სიმშვიდეს, სულიერ სიმშვიდეს და მიიღეთ ეს ურთიერთობა როგორც თქვენი ძვირფასი გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება. Აი ასე მიიღეთ, ჩემო კარგო, რომ შემდეგ თქვენ გადადგათ სწორი ნაბიჯები. გამოიყენეთ ეს გამოცდილება შემდგომში როგორც უკეთესი ჭკვიანური ცხოვრებისთვის. Ეს იყო პირველი ვარიანტი. Când vizi șleba ușor din taro, mi-am din arop sađa rogaș la taro sarhidan, arhse. Vigața se rezonirte, ba vigața se ara. Vigața se șili, ba vela rezonirte, scuela informație rați vătkvi. Rezonirte, ba ești nici nu, sima strom. Mie s-a da gostkvenț arsebul situația, s-am găsit. Da, ვიზიდაც რეზონირდა, მან გაითვალისწინოს ეს რჩევები, რაც გირჩიეთ, რაც გირჩია ოშოძენ ტარო. Მეორე ვარიანტი, საუბარია ასეთ თემაზე. Რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან კი დესპოტი? Ანუ ცივი, დაუნდობელი. Რატომ არის ასეთი? ოშოძენ ტარო იშლება თქვენ წინაშე. Schemis მიხედვით, პირველი. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას, პირველი. Მეორე. Მის ფსიქოემოციური მდგომარეობა. Აქვე არაუშავს მე ჩავეკითხები. Მესამე. Რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა. Მეოთხე. Რაში მდგომარეობს მისი ხსნა? Მეხუთე. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Მეექვსე. ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. Აბა ნახოთ. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? Პირველი. Მეორე ვარიანტია. Ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. Რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი? Პირველი. მეორე ვარიანტი. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას. თქვენი ურთიერთობა ჩანს ასე, ასეთნაირად. Თქვენ ორივე, რაღაცნაირად თავს გრძნობთ თითქოს კარგად. Უკვე კაიხნის ურთიერთობა ეს, კარგად იცნობთ ერთმანეთს. Აბა ვნახოთ, რა პრობლემაა შემდეგ. Აბა ვნახოთ. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Ეს ადამიანი რაღაცა ცოტა დათრგუნულია, რაღაც რაღაცების გამო, შეიძლება წარსულის გამო, რაღაც განვლილი ცხოვრების გამო, დათრგუნულია. Აი ეს გამოცდილება, ეს დამთრგუნველი გამოცდილება, მის ემოციებს, მის ნერვულ სისტემაზე მოქმედებს, უბრალოდ უკვე იმოქმედა. Კვალი დატოვა, კვალი, შეიძლება წარსულის, როგორ გითხრათ, უიღბლო სიყვარული მაგალითად, უიღბლო სიყვარული, უიღბლო ქორწინება, ან რაღაც, აი ამ დაქვარი, რომელმაც მოახდინა მისი ემოციების და ნერვული სისტემის დათრგუნვა. Ცოტა არ იყოს უხალისოდ ჩანს, უხასიათოდ ჩანს. Აბა ვნახოთ, შემდეგ მაგიური ზეგავლენის არსებობა მასზე თუ არის ასეთი რამე. Tu arsi aseti. Magiurzi galena. Ara, ara, ara.
Misi karmuli veli mă interesează saba. Misi karmuli veli. Ara, karmuli veli, rogori ai cit. Subta, subta karmuli veli. Ubrau drac hteba mistavs, ai sari sragaze misi emoție bis. Gada, gada mhtari, ragaț gada, rac gada hta, ai travma. Травма, сулиери травма. Шендек, внахот месаме, рамденат увнебелия, ткventвис, тквени цхоробисвис, мастан уртиертоба, рамденат увнебелия. Ес адамияни арис тавиствис, маграм, ай хла внахот, увнебелия, ки батон, абсолютурат увнебелия. Рашим дгомареобс, миси хсна, миси хсна, ай хла рашим дгомареобс, ак арчанс миси диди агресия да рагаца ро ткен гавицровებდეთ და რაღაცა უბრალოდ თვითონ არის დათკუმული ეს პიროვნება. Რაში მდგომარეობს მისი ხსნა? აბა ვნახოთ. Მისი ხსნა. Მისი ხსნა უფრო სასურველია რომ განთავისუფდეს ეს ადამიანი, თითქოს საჭიროა მისთვის განმარტოვება, განმარტოვება, იზოლაცია, რომ ამ ყველაფერზე დაფიქრდეს, რომ ეს ყველაფერი გამოუშვას თავისი თავიდან და გაუშვას წარსულში. Roitoane, tirili unda, madame, este, verut iria. Ai mantu itira, mantu isavlat irili, chatvaritrom is gamoușup, sam tremreptan. Ertat, ai mtavis satkivarsa, tavis picreps. Magram vert iris, ashignitaris, gesmit, ai es misi picrepi, misi bohma araris, bohmiani adamiani araris, misi raris, itzit, tsena, uprosurat tsena, aris chabutebuli mashi. Ეს იყო მეორე, მესამე ვნახოთ, მესამე არის ეს. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აი, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აბა ვნახოთ. Სხვათაშორის სამყარო სულს რომ გაგრძელდეს ეს თქვენი ურთიერთობა. Თქვენზე, აბა ვნახოთ, რამდენად არის თქვენზე დამოკიდებული თქვენი როლი, თქვენი მნიშვნელობა მის განთავისუფლებაში. Აი, ამ უარყოფითი emoțiebiscan. Tu că nu dai brzolot, tu șegizliat, tu șegizliat, tu amis nebiscopa, nu dai brzolot, imi s-a tvisrom, aiam ironeba, aiam ragaza depresia, tu aiam cvalebat, hasiat, stavi, da, da, acțios. Da, upromitat, lahirom, gahtest, tu că nu urtie toba. Ramdina tari perspectiva, rom, tu că nu șegizliat, damas. Ramdina tari șegizliat, perspectiva. Nu a cât șansa este tiraza mondomeba, mondomeba, tkvenim tsteluba, gom shedegi, shedegi, savaraudot, miigebt shedegs, tstelubas, tsteluba gamoigebs naqobs, tkvenim tsteluba am pirovnebastan, magram es ragatsa dros moitkhovs, es ase utsbat ar moxteba. Rada kucha ekhla kidev ak chven. Ayak. Kho, esegi, rashim dgomaros misi khsna. Rashim dgomaros simshvideshi, siqnarshi, harmoniulobashi, siqvarulshi, ay harmonizatsia, situatsiis harmonizireba. Ekhla es ar aris iseti agresiuli adamiani rom iqos autaneli, tumtsa tsvalebadi khasiati aks. Da es tsvalebadoba ari gamozveuli misi tsarsuli mogonebebidan, rasats ver ushvebs tavisi tavidan, tavisi khasiatidan, tavisi mogonebebidan. Ai es ro khtebodes rogorc kompyuters, kompyuterši shegvizlia magata diskis daformateba. Ასე რო შეეძლოს ადამიანს, მაშინ ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაშინ ამოვშლიდით მთელ რიგ ნეგატიურ ფიქრებს, მოგონებებს და ჩვენივრად ვიქნებოდით. Მაგრამ ვაი რომ დალექილია ჩვენს ცნობიერებაში, ჩვენს გონებაში და ხშირად გვახსენებენ ხოლმე თავს. ამიტომ ვეცადოთ და დაეხმარეთ ამ პიროვნებას, რომ განდევნოს თავისგან აი ეს უარყოფითი ფიქრები. Ხო, მეხუთე. Მეხუთე, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, არა, ეს უკვე იყო. ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. ოშოძენ ტაროს რჩევა, თქვენ აუცილებლად მიაღწევთ ამ პიროვნებასთან მიმართებაში წარმატებას. ამისთვის თქვენ გეძლევათ ენერგიაც, მხნეობაც, ხალისიც და თქვენ წარმოიდგინეთ სამყაროც გეხმარებათ და ნახეთ,
თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას, ინ და იანის ენერგიები, სიუხვე, რაც კი შეიძლება აი ამ სიტყვათა სიუხვესთან ასოცირდებოდეს, ფინანსური, მატერიალური გრძნობები, ქალური და მამაკაცური ენერგიების შერწყმა. Თქვენ ჩანხართ ამ ურთიერთობაში კმაყოფილი, ეს არის ემოციები და იცით რა არის. Am პიროვნების გამოსწორება ნამდვილად ჩანს თქვენი დიდი სიყვარულით, თქვენი დიდი მონდომებით. Ჩანს ამ პიროვნება და შეიძლება ითქვას ჩათვალეთ მე რომ ეს პიროვნება სორგზაზე, აი მეორედ დაბადებული იქნება, მეორედ დაბადებული თუ თქვენ შეძლებთ აი ამ პიროვნების გამოყვანას აი ამ ჩიხიდან, ამ უარყოფითი მოგონებების ჩიხიდან. Თუნდაც ფსიქოლოგი რომ დაგჭირდეთ, ფსიქოლოგთან რომ მივიდეს, აი რაღაცა ისეთი საუბრები, რამდენიმე სეანსი რომ ჩაუტაროს, კარგი იქნებოდა. Ადამიანი ჩანს ტრავმული. Ხო, აი ესეთი იყო რაღაცა ორი ვარიანტი, რაღაცა ისეთი ინფორმაციები წამოვიდა, თითქოს ვიღაცის ცხოვრებას ვკითხულობდი. Რაღაცა ინფორმაცია წამოვიდა ოშოძენ ტაროდან. Ორ ადამიანზე, ორი ადამიანისთვის, ფაქტი, ორი, როგორ გითხრათ, ორზე არა, მაგრამ აი ვიღაცაზე რეზონირდებოდა აუცილებლად ეს ინფორმაცია. ახლა ისეთი მე არაფერი არ მითქვამს, რომ რაღაცა ძალიან აბსტრაქტული და ისეთი რამე, რომ რაც არ ხდება ცხოვრებაში. აი ესეთი შინაარსი წამოვიდა ოშოძენ ტაროდან. გაითვალისწინეთ ეს რჩევები, ჩემოკარგებო, იმედია რომ გამოგადგებათ და სორგზაზე დაგაყენებთ და დაეხმარება თქვენი ურთიერთობის შენარჩუნებას, სიტყვას, სიყვარულის დამკვიდრებას თქვენს ურთიერთობაში. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ასეთ თემაზე. რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი, ხან ცივი, ხო, დაუნდობელი. თქვენს წინაში გაიშალა ოშოძენ ტარო. ხო, კარგი, განვითარდეთ. აი ეს სამყაროს თანადგომა, და კიდევ აი ესეც შეიძლება, ესეც თქვენთვის ერთი წამით უფრო სიუხვე მინდა თქვენთვის, რომ აი ეს როგორც პროგრამა დაპროგრამებას ავით მოახდინოთ თქვენი ცხოვრების, რომ ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ თქვენ აი ეს სიუხვე, სიუხვე, ბედნიერება, ყველა მიმართულებით. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, პირადი ურთიერთობები, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინოთ თქვენი თავი აი ჩანაფიქრში უკვე შესრულებული. წარმოიდგინეთ ის თქვენი ჩანაფიქრი უკვე შესრულებული, განხორციელებული და აი ჩანაფიქრში ვიზუალიზაციის პრინციპით. ესეთი ვიზუალიზაცია ნამდვილად მუშაობს, რამდენადაც ჩვენი ფიქრები, ჩვენი ოცნებები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება ხოლმე. Ну, არ უნდა იყოს ძალიან აბსტრაქტული, უნდა იყოს რეალური, ჩვენ ცხოვრებასთან მისადაგებული. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, გაიშალა ტარო ორ ვარიანტად, ასეთ თემაზე, რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარული, ხან დესპოტი. Და ლაიქეთ ვიდეო, ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღელაკზე მოიწონეთ მიღებული ინფორმაცია, ეს მადლიერება, ეს იქნება მადლიერება ტაროს მიმართ, რომელიც აუცილებელია რომ გამოხატოთ თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. შეგიძლიათ დამიმესიჯოთ, დამეკონტაქტოთ. ვიდეოს ქვემოთ არის Facebook-ის მისამართიც, იქაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და Messenger-ით მომწეროთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. წინასწარ მომზადებული, თქვენს მიერ წინასწარ მომზადებული შეკითხვების საფუძველზე. თქვენ მიიღებთ პასუხებს ამ კონკრეტულ შეკითხვებში, ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ვიღაცები მეუნებიან ხოლმე, რამდენს ლაპარაკობთ, ქალბატონო. იცით რა არის, აი მე ძალიან სიამოვნებს თქვენთან ურთიერთობა. აი ახლა პირდაპირი ჩართვა არ არის, ხო, მაგრამ მე ვიცი, რომ ამ ვიდეო ჩანაწერს ბევრი ნახავთ, ბევრი, და მე წინასწარ გრძნობთ თქვენ. ვიცი, რომ თქვენთან ვკონტაქტობ და თქვენ იქნებით ძალიან ბევრნი. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ასე რომ
გიზურვებთ ბედნიერებას ჩემო ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, გიზურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას, წარმატებას, ორ მხრივ სიყვარულს, მშვიდობიან ცხოვრებას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.